თემუკავკას სტუდიაშია და წარმოგვიდგენს თავის ძალიან საინტერესო ამბავს, საინტერესო სტუმარს, მაგრამ მანამდე მე მგონი ვიდეო გაქვს წარსადგენი, ხო ასე? კი, მოვუყუროთ ვიდეოს და მე სტუმართან ერთად სიღრმისეულად განვიხილოთ. კი ბატონო. კეთილი და პატიოსანი. რა არის საზოგადოებრივი მაუწყებელი? რა მიზნებს ემსახურება მისი არსებობა? რა როლი აქვს მას დემოკრატიულ საზოგადოებაში და რა გამოწვევების წინაშე დგას? მე შევეცდები პასუხი გავცე ამ მნიშვნელოვან კითხვებს. რა არის საზოგადოებრივი მაუწყებელი? UNESCO ამგვარად განმარტავს საზოგადოებრივ მაუწყებლობას. მედია, რომელიც შექმნილია, ფინანსდება და კონტროლდება საზოგადოების მიერ, საზოგადოების სასიკეთოდ. მედია თავისუფალი როგორც კომერციული, ისე პოლიტიკური ზეგავლენისგან. ეს განმარტება ძალიან მნიშვნელოვანია. განსაკუთრებით კი ორ ამაზე მინდა გავამახვილო ყურადღება. თავისუფალი როგორც პოლიტიკური, ისე კომერციული ზეგავლენისგან. პოლიტიკური ზეგავლენა რა არის? ეს მარტივი მისახვედრია და ამის ახსნაში დროს არ დავხარჯავ. საინტერესოა, რას ნიშნავს კომერციული ზეგავლენა. ოქსფორდის ლექსიკონის თანახმად, კომერცია არის მოგებაზე ორიენტირებული პროდუქტი ან საქმიანობა. მაშინ კომერციული ზეგავლენისგან თავისუფლება ტელევიზიის შემთხვევაში დიდწილად უნდა ნიშნავდეს თავისუფლებას რეკლამისგან. კონკრეტულად კი იმ ზეგავლენისგან, რაც რეკლამის შეკვეთას მოყვება. მაგრამ რას ნიშნავს ეს? ამის კარგად გასაგებად ჯერ უნდა ვიცოდეთ, როგორ მუშაობს სტანდარტული კომერციული ტელევიზია. ტელევიზია მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში საზრდოობს რეკლამით. კომპანია უკეთოს რეკლამას და რაც უფრო რეიტინგულ დროს გადის აღნიშნული რეკლამა, შესაბამისად ტელევიზიას მეტ ფულს იღებს. ანუ, რაც უფრო რეიტინგულია კონკრეტული დროის ჭრილი შენს ეთერში, მით მეტ ფულს გადაიხდიან რეკლამის იქ განსათავსებლად კომპანიები. არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ კომერციული ტელევიზია არის ბიზნესი და როგორც ყველა ბიზნესი, მისი ძირითადი მიზანიც არის მოგება. ამის ფონზე კომერციულ ტელევიზიაში ჩნდება ბუნებრივი კითხვა: როგორ უნდა გავხადოთ ტელევიზია რეიტინგული? ამის ორი გზა არსებობს: მარტივი და უფრო რთული. რთული გზა გულისხმობს ხარისხიანი შემეცნებითი, გასართობი და პოლიტიკური გადაცემების სისტემატურ წარმოებას. მარტივი კი დიახ, სწორედ მიხვდით. ინტრიგა, დრამა, დაპირისპირება, 21 საუკუნის კოლიზეუმი, სადაც ხალხი ერთმანეთს ხვების გასართობად ხოცავს. გამოდის, რომ კომერციული ზეგავლენისგან თავისუფლება ნებისმიერი ქვეყნის საზოგადოებრივ მაუწყებელს აძლევს ფუფუნებას. უარი თქვას მარტივი გზით სიარულზე და შექმნას პროდუქტი, რომელიც იქნება საზოგადოებისთვის სასიკეთო. აუცილებლად აღსანიშნავია, რომ რეკლამა თავისთავად უმნიშვნელოვანესი რამაა ნებისმიერი ტელევიზიისთვის, იქნება ეს კომერციული თუ საზოგადოებრივი. საქართველოში და არა მარტო საქართველოში, სენსაციონალიზმის და საეთერო კოლიზეუმის უკან ხშირად კომერციული ინტერესებზე მეტად პოლიტიკური ინტერესები დგას. რა მიზნებს ემსახურება მისი არსებობა? ადამიანის უფლებების ევროპული კონვენციის მე-10 მუხლის თანახმად, საზოგადოებრივ მაუწყებელს დიდი როლი აქვს ინფორმაციის თავისუფლების და გამოხატვის თავისუფლების ფუნდამენტური უფლებების დაცვაში. ანუ, საზოგადოებრივმა მაუწყებელმა უნდა უზრუნველყოს მოქალაქისთვის მნიშვნელოვანი ინფორმაციის მიწოდება. ხელი შეუწყოს მრავალფეროვნებას, სოციუმის ერთობას და განვითარებას. საზოგადოებრივმა ტელევიზიამ ხელი უნდა შეუწყოს პლურალიზმის, ანუ განსხვავებული აზრის გავრცელებას და გაჟღერებას. ის უნდა იყოს პლატფორმა საზოგადოების სხვადასხვა წევრებისთვის აზრის გამოსახატად და რაც არანაკლებად მნიშვნელოვანია, განსხვავებული აზრის გასაგებად. რა როლი აქვს დემოკრატიულ საზოგადოებაში? IBIUM 2019 წელს გამოიკვლია თუ რა კავშირი არსებობს ჯანსაღ დემოკრატიასა და საზოგადოებრივ მაუწყებელს შორის. არ გაგიკვირდებათ, რომ დემოკრატიაში საზოგადოებრივ მაუწყებელთა როლი დიდია და გაზომვადიც, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ეფექტის გაზომვა შედარებით უფრო რთულია. ჩვენი საუკუნის პოლარიზებულ საზოგადოებაში ძალიან მარტივი ადამიანები მოექცნენ ბაბლებში. ამის ფონზე კი გადამოწმებული და სანდო ინფორმაციის როლი ბუნებრივია, რომ იზრდება. გადამოწმებული და სანდო ინფორმაცია მნიშვნელოვანია, მაგრამ არანაკლებად მნიშვნელოვანია განსხვავებული აზრის გაჟღერება, რომელიც ძალიან რთულად აღწევს ზემოთხსენებულ ბაბლებში. პოლარიზაციასთან და ბაბლებთან ბრძოლის ყველაზე კარგი იარაღი შეიძლება სწორედაც რომ საზოგადოებრივი მაუწყებლობა იყოს. ბოლოს არ უნდა დაგვაუწყდეს ორი რამ. პირველი, ჩვენს ქვეყანაში ბევრი ადამიანის ხმა არ ისმის საზოგადოებაში. საზოგადოებრივი მაუწყებელი კი არის პლატფორმა ამ ადამიანებისთვის, რომ თავიანთი ხმა მთელ ქვეყანას გააგონონ. მეორე, პოლარიზაციის საწინააღმდეგო ყველაზე ეფექტური იარაღი შესაძლოა სწორედაც რომ საზოგადოებრივი მაუწყებლობა იყოს, როგორც ტელევიზიით და რადიოთი, ისე ციფრულ სივრცეში. და ეს იარაღი სწორედ უნდა გამოვიყენოთ. რაც დრო გადის, უფრო ნათელი ხდება საზოგადოებრივი მაუწყებლის როლი საქართველოში, მაგრამ რჩება ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევებიც. რა გამოწვევების წინაშე დგას საზოგადოებრივი მაუწყებლობა? როგორი კითხვა დაგვიტოვე, თემუკა? რა თქმა უნდა. ინტრიგის მარცვალი ჩაგდებულია, როგორც ჟურნალისტიკაში ამბობენ ხოლმე, ჰუკი არის გადაგდებული, კაუჭი, მაყურებელთან, აბა, გისმენთ.
აი ამ კითხვით იცით ვიდეო დავამთავრეთ, თუნდა განმოვიდა შენთან. ჩვენი სტუმარი არის გიორგი გვიმრაძე, პირველი არხის მიმდინარე და პოლიტიკური ამბების ბლოკის დირექტორი. რა თქმა უნდა, ძალიან ფართო სტუმარ მასმიძელი, სწორი. ორივე ერთად ვარ. ძალიან ფართო კითხვა არის რა გამოწვევის წინაშე ვდგევართ, მაგრამ აი პირველი რა გახსენდება საზოგადოებრივი მოწყობის გამოწვევასთან დაკავშირებით. კაი, მოდი იცი რაღაცა ვეცდები, რომ აი ხა თან ვიფიქრო და თან გიპასუხო ამ კითხვაზე. დილამშვიდობის პირველ რიგში მივესალმები ჩვენს მაყურებელს და რა არის იცი დემოკრატიის მსახურება ალბათ. რას გულისხმობ ახლა ამაში ვიტყვი, როცა ისეთ რეალობაში ვცხოვრობთ, ისეთ გარემოში ვცხოვრობთ. ჩვენი ქვეყანაც და ზოგადად ის თანამედროვე დემოკრატია, ხო? მაგრამ ის ქვეყნები, რომელიც თავს დემოკრატიას უწოდებენ და თვლიან, რომ დემოკრატიულია, ხო? როცა იმ გარემოში ვცხოვრობთ, როცა ამ პოლარიზების გარემოში ვცხოვრობთ და სადაც პოლისი, ანუ გადაწყვეტილებათა რაღაც კომპლექსი, აზროვნება, ხო, პოლიტიკური აზროვნება კრიზისის წინაშე დგას, ამ გარემოში აი ეს დემოკრატიის მსახურება ერთ-ერთი სერიოზული გამოწვევა ალბათ საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის, როგორც ჩვენთან, ისე ზოგადად სოფლიოში. და რატო? იმიტომ რომ აი ის პროცესი, ის ფორმა, რომლითაც პოლიტიკა დღეს იწარმოება და რომელშიც პოლიტიკოსები ერთმანეთს ხედავენ, ასე ვთქვათ, ხო? ის პერსპექტივები, რომლითაც პოლიტიკოსები ერთმანეთთან ურთიერთობენ და საუბრობენ. და ეს არის პროცესი და ეს არის ფორმა პოლიტიკის წარმოების, რომელშიც გამოთიშულია ამომრჩეველი, რომელშიც გამოთიშულია ადამიანი, ჩვეულებრივი მოსახლეობა, მოქალაქეები არიან გამოთიშული ამ პროცესიდან, ხო? ანუ ეს არ არის მსჯელობა და საუბარი და კამათი იმის შესახებ, რა უნდათ, რა სჭირდებათ ადამიანებს, როგორ სჭირდებათ, ვინ უკეთესად შეძლებს მაგალითად ამ ადამიანების მდგომარეობის გაუმჯობესებას. და ეს არ არის მარტო ჩვენი დამახასიათებელი, ჩვენთან შეიძლება ეს უფრო მეტად ჩანს და იხილვება იქიდან გამომდინარე, რომ მაინც იმიტაციური ვართ, ხო? ჩვენი დასავლური პროცესების იმიტაციურები ვართ და აქედან გამომდინარე ეს იმიტაცია კიდევ უფრო მეტად, ასე ვთქვათ, როგორ გითხრა, უფრო დაბალ ხარისხზე წევს, ვთქვათ, პოლიტიკის არსს და პოლიტიკის შინაარსს. გიორგი, იცი რა მაინტერესებს, აი მეტნაკლებად ახლა შეიძლება ვილაპარაკებ. ყველა დამეთანხმება ახლა სამოთახში არის, რომ რადი აი საკმაოდ პოლარიზებულ გარემოში ვარ. ხო. ვიდეოში ერთ-ერთი ხაზგასმით მაქვს აღნიშნული, შესაძლებელია და ჩემი ვარაუდი არის, რომ შეიძლება გამართული საზოგადოებრივი მაუწყებლობა და საზოგადოებრივი მაუწყებელი იყოს ერთ-ერთი წამალი ამ ბაბლებისგან და პოლარიზაციის დასასრულებლად. შეიძლება თეორიულად. და შენი აზრი მაინტერესებს. გიჟური აზრი არის თუ რეალურად შესაძლებელი? არა, ერთ-ერთი ნამდვილად არის, იმიტომ რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი შეიძლება მოვალეობაც არის ჩვენ. როგორ არის, ის ზოგადად მედია და რა თქმა უნდა, განსაკუთრებით საზოგადოებრივი მაუწყებელი არის დემოკრატიის ინსტიტუტი. დემოკრატიის ინსტრუმენტიც ამ შემთხვევაში, ხო? ანუ მედიის ამოცანა არის ზუსტად აი ამ დემოკრატიას შეუწყოს ხელი. დემოკრატია რა არის? ანუ ადამიანები იყვნენ ჩართულები, მოქალაქეები იყვნენ ჩართულები პოლიტიკურ პროცესში და ესმოდეთ, კარგად ქონდეთ გააზრებული მათ შორის რა პროცესში მონაწილეობენ და როგორ მონაწილეობენ, ხო? და რაღაცას ხმას რო აძლევენ, რისთვის აკეთებენ ამას ყველაფერს. არა რის წინააღმდეგ, არა რისთვის აკეთებენ, ხო? და ეს რისთვის აკეთებენ, ამას სჭირდება სწორედ იმ ტიპის მსჯელობა და იმ ტიპის პოლიტიკების წარმოება, სადაც ადამიანები ამას დაინახავენ, რომ აი მე აი ესე მაწყობს, ხო? აი მაგალითად რაღაცა ჯგუფი ადამიანებისა დაინახავს, რომ მე უფრო დაბალი გადასახადები მაწყობს, მაგალითად. მეორე ჯგუფი იტყვის, რომ ვიღაცებს უფრო მეტად თუ დაბეგრავენ, მე უფრო მეტ სიკეთეებს მივიღებ, ხო? ანუ რაღაც აი ამ ტიპის მსჯელობას მოისმენენ სადღაც. რაც მთლიანად ამოგდებულია უკვე საჯარო სივრციდან, ხო? ანუ პოლიტიკაზე საუბარი ამოვარდნილია საჯარო სივრციდან და საუბარი მიდის სხვა რაღაცაზე, ხო? ანუ და უკვე იცი რა ჩვენ უკვე იმას, რაზეც დღეს მიდის საუბარი, სრულიად დაცლილ შინაარსისგან უწოდებთ პოლიტიკას, რაც სამწუხაროა, იმიტომ რომ ეს მართლა არის ამ მეტად მნიშვნელოვანი პროცესის უაღრესად დაკნინება, ხო? აი მთლიანად ესე ვთქვათ დელეგიტიმაცია იმის, რასაც პოლიტიკა შეიძლება ერქვას. იცი რა მაინტერესებს, აი ამ ყველაფრის ფონზე, აი ამ გართულებული სიტუაციის ფონზე, როგორ მიგვაქვს ჩვენი სათქმელი საზოგადოებამდე, აი ეს მნიშვნელოვანი სათქმელი. რთულად, იმიტომ რომ ძალიან რთულია დღეს არსებულ პოლიტიკოსებს მოიყვანო და ესაუბრო იმაზე, თუ როგორი უნდა იყოს ეკონომიკის პოლიტიკა, მაგალითად, ამა თუ იმ მიმართულებით, ხო? და დასვა ისინი, აი ერთ-ერთში დასვა და ალაპარაკო ამ ყველაფერზე, რომ როგორი უნდა იყოს საპენსიო რეფორმა, მაგალითად, ან როგორი უნდა იყოს, თქვათ, ესე ვთქვათ, ეს საგადასახადო პოლიტიკა როგორი უნდა გქონდეს ქვეყანაში, ან განათლების პოლიტიკა როგორი უნდა გქონდეს ქვეყანაში და რაზე უნდა იყოს ეს ყველაფერი აგებული და ვინ რომელი უფრო კარგად ხედავს ამას ყველაფერს, ხო? ურთულესია ამაზე ალაპარაკო, იმიტომ რომ არც ერთი მზად არ არის ამაზე ილაპარაკოს. არც ამას სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ, რომ ამ წუთამდე არც ერთი მზად არ არის ამაზე ილაპარაკოს.
მე მიჭირს ასეთი პოლიტიკოსის დასახელება ახლა უმამრავთან მაქვს ურთიერთობა გადაცემების დროს მიჭირს იმ პოლიტიკოსების დასახელება რომელიც მზად არის ილაპარაკოს ამ პროცესზე მზად არის ილაპარაკოს ამ პერსპექტივებზე ეს მაინტერესებს. ერთი არის ამ ყველაფერზე ლაპარაკი და მეორე არის ამ ყველაფერზე გასაგებად ლაპარაკი. განსაკუთრებით ხანდახან პრობლემა არის ხოლმე. ჯერ დაიწყო ლაპარაკი და გავაგებინებს მე. რას ვიცი რომ პრობლემა არის ხოლმე ჩემ თაობას, ჩემზე უფრო უმცროსებს. ერთი არის ლაპარაკო და დავიწყეთ ლაპარაკი, მაგრამ მე მეორე გააგებინო ჩემი თაობის ადამიანს რაზე ლაპარაკობ და რატო არის ეს მნიშვნელოვანი. ხო, იცი რა, იცი როგორ არის, ამისთვის არსებობს პლატფორმები, ხო? ანუ შენი თაობის ადამიანები ეჭვი მეპარება უყურებდნენ მაგალითად იმ პოლიტიკურ ток-შოუებს, რომელიც წამყვანიც მე ვარ, მაგალითად რო ავიღო. მე უყურებ, მაგრამ ჩემ თაობაში ხო, ანუ შენ შეიძლება უყურებ, იმიტომ რომ აქ ხარ და გაინტერესებს და ასე შემდეგ და თან შენ საქმიანობასთან არის ეს ყველაფერი დაკავშირებული, მაგრამ მე ეჭვი მეპარება რომ შენი თაობის ადამიანები ასე ისხდნენ და უყურებდნენ პოლიტიკურ ток-შოუებს. ხო, ამიტომ არსებობს სხვა პლატფორმები, სადაც ამაზე საუბარი შეიძლება. მთავარი არის რომ ამაზე ვისაუბროთ, ხო? მთავარია რომ გამოვიდეთ აი ამ რაღაცა ანტაგონიზმიდან და ნეგატივიზმიდან და ასე შემდეგ და დავიწყოთ საუბარი იმაზე პოზიტივიზმზე დავიწყოთ საუბარი რისი გადაწყვეტა შეიძლება ამ მოცემულობაში რომელშიც ჩვენ ვართ აი იმ გარემოში რომელშიც ჩვენ აღმოჩნდით იმ თუნდაც იმ გლობალური პროცესებიდან გამომდინარე რომელიც მიმდინარეობს ჩვენს გარშემო რომელშიც აღმოჩნდით აი აქ რა არის ჩვენი ადგილი ხო აი ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ ვისთან როგორი ურთიერთობა უნდა გქონდეს გარშემო და აქედან რა სარგებელი შეიძლება ვნახოთ თვითონმა ჩვენგანმა ამაზე დავიწყოთ კონცენტრირება და შემდეგ თქვა შენი თაობის ადამიანებს ერთ სხვა პლატფორმაზე დაველაპარაკებით სხვა თაობის ადამიანებს სხვა პლატფორმაზე და ასე შემდეგ ამ გზებს მოვძებნით ანუ კომუნიკაციის გზების მოძებნა არ არის პრობლემა თავარი პრობლემა არის რა კონტენტით მივდივართ ამ პლატფორმებზე ისმის ანუ იმ კონტენტით რომელიც დღეს ჩვენს გარშემო ტრიალებს თუ იმ კონტენტით რომელიც უნდა ტრიალებდეს და საზოგადოებრივ მოწყობილს დიდი როლი უჭირავს ამ დიალოგის თუნდაც გაღვივებაში აუცილებლად თუმცა ურთულესი არის ამის კეთება მარტო საკმაოდ დიდ საქმეს თუ შეჭიდებულია, მე მგონი პირველი ნაბიჯები ყოველ შემთხვევაში წარმატებით გადადგა. მე მგონი პოლიტიკური მიმართულება არ არის ერთადერთი და მთავარი. ხო, იქ საუბარია სხვა მიმართულებების, კულტურულ, სახელოვნებრივ მიმართულებაზე და ასე შემდეგ. საგანმანათლებლო. იცი რა, აი, ხო, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ერთად უნდა განიხილოთ, ცალკეულად მარტო პოლიტიკა და მარტო გართობა არაფერს არ მოგწონს, ერთად სინთეზი უნდა იყოს. ხო, რა თქმა უნდა. ერთი კითხვა კიდე. მაგრამ ის ყველაფერი რაც ახლა დათომ ახსენე, ისიც პოლიტიკის შესახებ არის. ანუ კულტურის პოლიტიკა გვაქვს, ის რაღაცა, ბევრი რამის პოლიტიკა გვაქვს, ხო? ანუ იმ პოლიტიკების გარეშე არ მუშაობს არც ერთი სფერო. ვერც ერთი სფეროს სრულფასოვნად ვერ იმუშავებს, რომელზეც არ უნდა ვილაპარაკოთ ახლა ჩვენ აქ. თუ პოლიტიკური გადაწყვეტილებები არ იქნება სწორი, ამ სფეროს განვითარებაზე ორიენტირებული, ჩვენ აქ უბრალოდ ვილაპარაკებთ, რომ რა კარგია ეს ვიღაცის ნახატი და ასე შემდეგ, ხო? საბოლოო ჯამში როგორ მივიდეთ რაღაცამდე, როგორ იყოს ის იმ მოთხოვნების, აი ადამიანების ესე ვთქვათ, ესთეთიური მოთხოვნების დამაკმაყოფილებელი, როგორ იყოს ნებისმიერი ჩვენი სფერო, ამას სჭირდება სწორი განვითარება, ხო? იცი რა მაინტერესებს, ცოტა ისეთი კითხვა არის ეს ზოგადი, მაგრამ საინტერესოა შენი და თქვენი აზრით. 5 წელიწადში შედხედავთ საზოგადოებრივ მოწყობილს, როგორ შედავთ? შენობას ვიცვით 2-3 წელიწადში, ხო? აი, ძალიან საინტერესოა როგორი იქნება რა. იცი რა არის, ანუ თუ პოლიტიკური გასაუბრებელზე რო კითხოს გისმენთ, შენ ჩავსახედავ 5 წელიწადში ეგ კითხვა. თუ პოლიტიკური პროცესი არ წავიდა მართლა დემოკრატიული ფორმის განვითარებისკენ, ხო? ანუ მართლა თუ არ დავიწყეთ ლაპარაკი იმაზე, რომ აუცილებელი არსებობდეს პლატფორმა, სადაც დემოკრატიაში მონაწილე აქტორები ერთმანეთს შეხვდებიან და ილაპარაკებენ, შეიძლება საზოგადოებრივ მოუწყებელი აღარც არსებობდეს. ისმის, იმიტომ რომ რა ამ ასეთ ტიპის პოლიტიკურ პროცესს საზოგადოებრივ მოუწყებელი არ ჭირდება. ანტაგონიზმის პროცესი არ ჭირდება საზოგადოებრივ მოუწყებელს. საზოგადოებრივ მოუწყებელს ჭირდება დაკავშირების პროცესი. ანუ მოსაზრებების გაცვლის პროცესი ჭირდება. და ამ თანხwebdrას, ამ შეხვედრის ადგილია საჭირო. საზოგადოებრივ მოუწყებელი როგორც პოლიტიკური ინსტრუმენტი და ინსტიტუცია, ხო, დემოკრატიის ინსტიტუცია არის საჭირო მაშინ, როდესაც არის ამოცანა შეხვედრის. თუ ეს ამოცანა აღარ არსებობს, ამას შეიძლება პოლიტიკური აქტორები შეთანხმდნენ, რომ არ გვჭირდება ესეთ საზოგადოებრივ მოუწყებელი. ასაგები. ხო, დამაფიქრე ახლა გიორგი დილაუთენი. მაგრამ გეგონა დილით რო იცი რა არის ახლა გამახსენდა უბრალოდ არჩევნები დავასრულეთ ცოტა ხნის წინ და აუცილებლად აღსანიშნავია ისიც როგორი გამოხმაურება მოყვა ჩვენ გაშუქებას ამ არჩევნების რომ მეტად ნეიტრალური და ყველა ბოლო არჩევნები რაც ყოველთვის მე მახსოვს ყველაზე ერთ და იგივე შეფასება ხო, მაგრამ იყო სხვანაირი შეფასებებიც, თუმცა იქ ქონდა ჩვენ პრეტენზიები მიუხედავად იმისა, რომ ვთვლით, რომ ზუსტად ისე გავიარეთ
წინა რამდენიმე არჩევნები იყო რაღაცა ხარვეზები ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში შემფასებლების მხრიდან. თუმცა ეს არჩევნები ცხადია იყო მათი მხრიდან გამორჩეულად დადებითად შეფასებული და რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ვეცადეთ ამ მთელი ჯგუფი ადამიანებისა უამრავს ცდილობდა იმისთვის რომ ამ ტიპის შეფასება დადებულიყო, ხო? მართლაც და აი ყველა სიტყვას და ყველა წამს და ყველა რაღაცას აფასებდნენ იმისთვის რომ აი როგორ მივდივართ, რამდენად სწორად გავდივართ ამაზე ყველაფერზე, ხო? და ეს შედეგი დაიდო, რისთვისაც აი თითოეულ მათგანს რა თქმა უნდა დიდი მადლობა და ეს რა თქმა უნდა არის საზოგადოებრივი მაუწყებლის ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია, რომ მართლაც აი ესე მიუკერძოებლად და ნეიტრალურად აჩვენოს სურათი, რომელიც გაქვს, მაგრამ თავარი მაინც საბოლოო ჯამში ჩემთვის არის ის, რომ ეს სურათი ჩვენ კი მიუკერძოებლად და ნეიტრალურად ვაჩვენეთ, მაგრამ თავად სურათი როგორია? თავად სურათი კარგია თუ ცუდი? ხო? გიორგი, დიდი მადლობა მოკლედ. სრული ეს თემა ამოვწურულოთ 15 წუთში, მაგრამ ძალიან საინტერესო თემა ვარ. მადლობა შენ ამ თემისთვის. მე რაღაცებზე ვფიქრობ ისე. მეც ვფიქრობ, აი რაღაცა თან ვფიქრობ და თან უნდა გამოვაცხადოთ. მიზანი სწორედ ეგ იყო, რომ დავფიქრდეთ ყველა. კი ბატონო. შესრულებულია.